გორის კრემატორიუმის მიმდებარე ტერიტორიიდან ვიდეო ვრცელდება, სადაც ცხოველთა დამცველების თქმით გასულ ღამეს მიუსაფარი ძაღლები მიიყვანეს. ადგილობრივები ყვებიან, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე მძიმე სუნს გრძნობენ. ცოტა ხნის წინ განცხადება გაავრცელა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ. სიმართლეს არ შეესაბამება გავრცელებული ინფორმაცია, თითქოს მიუსაფარი ძაღლები დასაძინებლად მიფრთხავს ცხოველებს, ვეტერინარული პროცედურები უტარდებათ და უსაფრთხო ადგილას ბრუნდებიან, წერია განცხადებაში. გორის კრემატორიუმთან დაკავშირებით მთავარი ინფორმაციის დაზუსტებას შესაბამისი უწყებებისგან ამ დრომდე ელოდება. ელავის მუნიციპალიტეტში ნიღბიანმა ქალებმა თანასოფლელი ქალი დააყაჩაღეს და სცემეს. შენიღბულმა პირებმა 71 წლის ქალზე ჯერ ფიზიკურად იძალადეს, შემდეგ კი 8200 ლარი საბანკო ბარათები და მობილური ტელეფონი გასტაცეს. შემთხვევა სოფელ ყარაჯალაში მოხდა. ყაჩაღობის ბრალდებით დაკავებულია დედაშვილი, ასევე წარსულში ნასამართლევი კიდევ ერთი პირი. პარასკევს 12 საათზე სინოდის ხდომა გაიმართება. მღვდელმთავრები პატრიარქის ტახტის მოსაყდრის მიტროპოლიტი შიო მუჯირის მოწვევით შეიკრიბებიან. საპატრიარქოს განცხადების მიხედვით მის მიზანია იმ საორგანიზაციო თემების განხილვა, რომლებიც არ არის გაწერილი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მართვა-გამგეობის დებულებით. ანექსირებულ ყირიმში რუსეთის სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავი ჩამოვარდა, დაიღუპა 29 ადამიანი. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, კატასტროფის წინასწარი მიზეზი ტექნიკური გაუმართავობაა.